დავაფაროთ ჩვენ თოჯინას პარიკი. შუა ღეროებებზე 85 თვალი მოვხსოვეთ 6 ცალი. 3 ერთ მხარეს უნდა დავტოვოთ, 3 მეორე მხარეს. 85 თვალი სადაც არის მოხსოვილი, წინა მხარეს ის მოდის. თვალიდან 10 რიგი უნდა გადავითვალოთ. ეს შეხედეთ თვალი ხო დამთავრდა მეგობრებო. ერთი წუთით თვალი დამთავრდა. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 და აი აქ უნდა ჩავამაგროთ მეათე რიგზე. უკანაც კარგად ჩამოვწიოთ აი ასე, კარგად რომ დაჯდეს თავზე და გაკერვა დავიწყოთ. აი ესე გავუყაროთ. ესე გავუყაროთ. უკან ორი თვალით უკან ისევ წამოვიდეთ. ცოტა ზევით გავუყაროთ. აი ასე. უკან ორი თვალით უკან წამოვიდეთ, ორი თვალი წინ გავკეროთ. ორი თვალით უკან წავიდეთ, ორი თვალით უკან წავიდეთ, ორი თვალით წინ გავკეროთ. აი ესე ვკეროთ მეგობრებო ბოლომდე და შემდეგ გავაგრძელოთ. მეგობრებო, ერთი მხარე გავაკეთებ, აი ესეთი ნაწნავი უნდა გამოვიდეს. აი ასეთი. ეხლა მეორე მხარე ერთად გავაკეთოთ. 4-4-ად უნდა გავყოთ თმები. აი ეს 4 თვალი. ესე. აი ასე. ეს უნდა წავიდეს, წარბის ზევით უნდა წავიდეს. წინ გვიჭირავს ესე, უკნიდან გადმოდის, არ ვაყირავებთ აი ეგრე გადმოდის. აი ასე. ამას ვაცურებთ ესე, თალხნად წნავთ. აი ესეთ, აი ლამაზად რო გადმოვიდეს. აი ასე. მეგობრებო, აი ასე უნდა ხათუთა მიჭირს ესე გაკეთება. ამოვატრიალებ მე თოჯინას უფრო გაგიადვილებ თქვენთან უფრო გააკეთებთ. ესე მეგობრებო, აი ესე უნდა წამოვიდეს. აი ასე, წინიდან წარბებზე უნდა გადავიდეს. აი ეს უნდა გავაკეთოთ ნაწავი, ჩვეულებრივად დავწნათ, ოღონდ ცოტა თალხნად დავწნათ, აი ასე. ეხლა ქუდი უნდა მოგხსოვოთ, ჯერ მოგხსოვოთ, მოდი ეხლა მეგობრებო. ლამაზი ყვავილით მის სამაგრები, ორივე მხარეს უკიკინებზე დავამაგროთ, შემდეგ ქუდი მოგხსოვოთ. ბოლოს გავუკეთოთ მაკიაჟი. მეგობრებო, ერთი მოგხსოვე, კიკინა თავის ბანდით, ყვავილებით და ფოთლებით, მეორე ერთად მოგხსოვოთ. ვიღებთ მწვანე ძაბს, სულ ერთია, კოტონი უნდა იყოს. მუქი მწვანე იქნება თუ ღია მწვანე, ჩემი ახლა მასში კარგად რაჩანს ღია მწვანეა. გამოინასკვა. გაზელის ძაფია მგონი, გაზელ ბეიბი. ვიწყებთ ფოთლებით. 7 თვალს ვიღებთ. 1
2 ძალიან მჭიდროდ არ გინდათ 3 4 5 6 და 7 7 თვალი მოგხსოვეთ გვერდზევე 1 თვალი მოგხსოვოთ მეორე თვალში ნამატი ჩაუყაროთ მეორე თვალში 3 თვალი გამოგვივიდა 3-ვე ერთად გამოგხსოვოთ 1 ნამატი 1 ტრაბზონი აი ასე 3 თვალი ნამატი 3 თვალი გამოგვაქვს ჯერ 2 თვალს გამოვხსოვთ მე ისევ 2 თვალს 1 ცალიც მოვხსოვთ ნამატს ვაკეთებთ 2 ცალი ტრაბზანი უნდა გავაკეთოთ შევუყრით თვალში გამოვიღებთ 3 თვალი გვაქვს ყაის ნახზე ჯერ 2 თვალს გამოვხსოვთ მე ისევ 2 თვალს ისე მოკლა ტრაბზანი ნამატს ვაკეთებთ 1 თვალი გამოგვაქვს 3 თვალი დაგვრჩა 3-ვეს ერთად ვხსოვთ ბოლოს ჯეჯე გავაკეთოთ გაცურება 1 თვალი ამოვიღოთ და უკანა თვალში გამოვაცუროთ აი ასე ისევ 7 თვალს ვიღებთ 1 2 3 4 5 6 და 7 ისევ 7 თვალს ვიღებთ პირველივე თვალში 1 თვალი გამოგხსოვოთ ჩვეულებრივად ნამატს ვაკეთებთ მეორე თვალში უყრით გვაქვს სულ 3 თვალი 3-ვე თვალი ერთად ნამატს ვაკეთებთ 1 თვალში უყრით თვალს ჯერ 2 თვალში გამოგვაქვს მე ისევ 2 თვალში ეს არის ტრაბზანი მეორე ტრაბზანიც გავაკეთოთ ნამატი მეორე თვალში უყრით ჯერ 2 თვალში მე კიდევ 2 თვალში ნამატს ვაკეთებთ თვალში უყრით და 3-ვე ერთად გამოგვაქვს და ბოლო თვალში ჩაუყაროთ და გაცურება გავაკეთოთ აი ესეთი ორი ფოთოლი გამოგვივიდა ახლა მეგობრებო ეს განცალკევებულად არის ვხედავთ აი მე ძირში ჩაუყაროთ 1 თვალი ამოვიღოთ 2 თვალი გვაქვს და ესეც გავაცუროთ შევაერთოთ ეხლა 10 თვალი ამოვხსოვოთ 2 3 4 5 6 7 8 9 და 10 10 თვალი ამოვხსოვეთ 1 თვალს ჩვეულებრივად ვხსოვთ გაცრავად 1 თვალს ჩვეულებრივად ვხსოვთ მეორე თვალში მოკლე ტრაბზანი ტყუილ ტრაბზანსაც ეძახიან 3-ვე ერთად და 5 ტრაბზანი მოვხსოვოთ ნამატი პირველ თვალში უყრით 2 თვალში ამოგვაქვს 2 თვალში ამოგვაქვს ერთი უკვე გავაკეთეთ ნამატი მეორე თვალში უყრით ჯერ 2 თვალში ამოგვაქვს მე ისევ 2 თვალში 2 მესამე ტრაბზანს ვაკეთებთ იგივენაირად მეოთხე ტრაბზანს ვაკეთებთ იგივენაირად მეხუთე ტრაბზანს ვაკეთებთ და ნამატს ვაკეთებთ უცრავად ნამატს ვაკეთებთ მოკლე ტრაბზანი უნდა გავაკეთოთ 3-ვე თვალი ერთად და აი ამ მაშინ ნაცხვრის სადაც ეს ძაფი არის შევუყრით და გაცურებას გავაკეთებთ ჯეჯეს 1 თვალს ამოვიღებთ აი ასე ეს დიდი ფოთოლი მაღლა უნდა იყოს და მოვწყვიტოთ ძაფი აი ასე ორივე ძაფი კარგად გავნასკოთ 3-ჯერ 4-ჯერ შიგნით ამ მხარეს რა თქმა უნდა ესე
და მოვჭრათ. ფოთოლი გავამზადეთ. აი ასეთი ფოთოლი გამოგვივიდა ჩემოკარგება. აი ასეთი. მწვანე ძაფი აღარ გვინდა, გადავდოთ გვერდზე, ავიღოთ თეთრი ძაფი. თეთრი ძაფი უნდა ავიღოთ, ვაკეთებთ რკალს. ვაკეთებთ რკალს, მაგიკურ რკალს თუ რავი რას ეძახიან. ესე შემოვიხოთ თითზე, მე ესე ვაკეთებ, დავიჭერ თითით. ჩავამაგრებ თვალს, ჩავამაგრე ერთი თვალი, მეორე თვალი ჩავამაგროთ, ორი ჯაჭვი მოვგსოვოთ ზედ. ერთი და ორი, სულ 4 თვალი გამოგვივიდა. ვაკეთებთ ნამats, უყრით ამ რკალში და ტრაბზანს ვგსოვოთ. ორი თვალი მოვგსოვოთ, ორი. ვაკეთებთ ნამats, უყრით რკალში, გამოგვაქვს თვალი, ჯერ ორ თვალში გამოგვაქვს, მერე კიდე ორ თვალში. ეს ჯოხები სულ 10 ცალი უნდა გამოგვივიდეს. შუალედებში ორი ჯაჭვი უნდა მოვგსოვოთ, ორი. ნამats ვაკეთებთ, უყრით რკალში, ჯერ ორი თვალი, შემდეგ ისევ ორი თვალი. ორი ჯაჭვი ნამats ვაკეთებთ. ამ რკალს მეგობრებო არ ვკრავთ. აი ასე. ვაკეთებთ ორ ჯაჭვს. ორ ჯაჭვს ვაკეთებთ, ნამats ვაკეთებთ, უყრით რკალში. გამოგვაქვს ჯერ ორი თვალი, მერე ისევ ორი თვალი. ვაკეთებთ ორ თვალს, ვაკეთებთ ნამats, უყრით რკალში, გამოგვაქვს ჯერ ორი თვალი, მერე ორი თვალი. რამდენი? 2, 4, 6, 7, კიდე 3 უნდა მოვგსოვოთ. უყრით ორ თვალს ვაკეთებთ, უყრით რკალში, ჯერ ორი თვალი, მერე ისევ ორი თვალი. ორ თვალს ვგსოვთ, ორ ჯაჭვს, ნამats ვაკეთებთ, რკალში უყრით, ჯერ ორი თვალი, მერე ისევ ორი თვალი. 2, 4, 6, 8, 9, ერთი ცალიც გავაკეთებთ, ორ თვალს ვაკეთებთ, ნამატი და ბოლო თვალი ასე გამოგვაქვს. ამ რკალს არ ვკრავთ ჯერ მეგობრებო. ეხლა ორი თვალი ამოვგსოვოთ, მოვტრიალდეთ და თალხნად გსოვეთ, მჭიდროდ არ მოგსოვოთ. რკალში უყრით და წინა თვალს უკანა თვალში ვაცურებთ. ორი თვალი მოგსოვოთ, ორი ჯაჭვი, რკალში უყრით და ესე ვაცურებთ. ორი ჯაჭვი, რკალში უყრით და ვაცურებთ წინა თვალს უკანა თვალში. ორი რკალი. ვაცურებთ ესე. ორი რკალი. გამოგვაქვს თვალი. ორი თვალი, უყრით რკალში, ორი თვალი გვაქვს, წინა თვალს ვაცურებთ მეორე თვალში. ორი თვალი, რკალში უყრით, ვაცურებთ, გამოგვაქვს თვალი. 1, 2, ესე გამოგვაქვს თვალი, ბოლომდე ესე გავაკეთოთ და ბოლოს გავაკეთეთ. ვამაგრებთ თვალს, მეგობრებო, და ცოტა დიდი ძაფი მოვჭრათ. აი ასე. აი ასე. ეხლა მეგობრებო, აი ესე ღიად ვტოვებთ ამას. ლამაზად ჩავახვევთ. აი ესე. უნდა გადავახვიოთ. როცა გადაიხვევა, შეხედეთ რა ლამაზია. ეს უკვე ჩამოსწირთ და ჩაამაგრეთ. ჩავიწროვეთ. ამ ძაფზე უყრით ნევს. რაც მაღლითად არის. გავუყაროთ ნევსში ძაფი. აი ესე მეგობრებო, გავუყარეთ. უყრით შიგნითვე, აი ასე და ამ ძირს ვამაგრებთ, სადაც მეორე ძაფია. აი ასე.
ერთხელაც ჩავუყაროთ და ჩავამაგროთ. ყვითელი მეგობრებო, ყვითელი ყვავილი თქვენ თორმე მოგხსოვეთ დამოუკიდებლად. ეს ახლა შიგნით ჩავატარო. უკანა მხარეს. ეს ორივე ძაფი კარგად გავნასკოთ. და მოვჭრათ. ყვითელი ყვავილი თქვენ თვითონვე დამოუკიდებლად მოგხსოვეთ. მერე შევხვდეთ და მივაკეროთ ამ ჩვენ ფოთოლს. აი ასე. მივაკერეთ ჩვენ ფოთლებს ყვავილი. ეხლა უნდა გავაკეთოთ ჯაჭვი, რომ დავამაგროთ მასზე. ავიღებთ თვალს, ვაკეთებთ. აი ასე. და 30 თვალი მოგხსოვოთ. 1, თახათ მოგხსოვოთ 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14, 15, 16, 17, 18, 19, 20, 21, 22, 23, 24, 25, 26, 27, 28, 29, 30. ეხლა მოვატრიალოთ ეს ჩვენი ყვავილი და სადმე აი ესე ჩავამაგროთ. გამოვიღოთ თვალი. ერთ თვალზე და ორი თვალი გვაქვს, ერთ თვალზე დავიყვანოთ და ისე 30 თვალი მოვხსოვოთ. 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14, 15, 16, 17, 18, 19, 20, 21, 22, 23, 24, 25, 26, 27, 28, 29 და 30. მოვჭრათ ძაფი. გავუკეთოთ ჩვენ თოჯინას თამაზე. აი ასე. თქვენად ყვავილებს საერთოდ გავუკეთებთ. ეს ბანტივით გავუკეთეთ. ესეთ მეტი ძაფები ძალიან ძირში არ მოჭრათ, რო არ დაგვეშალოს. აი ასე. ესეც ასე მეგობრებო. ჩვენი თმებიც მოვჩით. აი ესეთი ლამაზი გოგო გამოგვდის. დაგვრჩა შლაპა, ბოტები და კაბის მოგხსოვა. წენით მოდი ჩვენი თოჯინა გავალამაზოთ. წენით ჩვეულებრივად ქაღალდზე გადავაბერტყოთ წენი ჯერ, რომ თანაბრად მივიღოთ და მუქად არ გამოგვიდეს. ესე თვალები ჩავუხატოთ ჩვენ თოჯინას. აი ესე. ორივე მხარეს. აი ესე. ჩავხატოთ ჩვენი გოგო და ცხვირზეც გავუსვათ. ეხლა როყები აუბრაიალოთ. ესე. აი ასე მეგობრებო, ჩვენი ლამაზი გოგო
მოვჭით. დაგვრჩა შლაპა, კაბა და ტუფლები. პათინკები ანუ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მოგესალმებით მეგობრებო. ამ ვიდეოში უნდა ჩავწეროთ ჩვენი მილათოჯინის ქუდის მოქსოვა. ამ ფერი წაფი ავიღე, ალიზა კოტონია, ნომერი ნამდვილად არ მახსოვს. გოშეგეთ კრემის ფერი წაფი, მუქი აი კრემის ფერი კი არა. მუქი კრემის ფერიც შეგიძლიათ აიღოთ. ეხლა გურა ჩანს ვიდეოში არ ვიცი როგორი ფერი ჩანს, მაგრამ რაღაც არის პუდრა, მუქი ცოტა მუქი პუდრას ფერია. თუ მოხდათ მეგობრებო ჩემი ვიდეოები, გამოიწერეთ ჩემი არხი, მოიწონეთ. ასევე შეგიძლიათ დაათვალიეროთ ჩემი ნამუშევრები Facebook-ზე, Nino Handmade-ზე, Instagram-ზე nine.03 ერთად მოგხსოვოთ ყველაფერი. დავიწყოთ ახლა ქუდის მოქსოვა. ქუდის მოქსოვა მეგობრებო, ვაკეთებთ რკალს. რკალში ამოყვავს, ვამაგრებთ თვალს. რკალში ამოყვავს 6 თვალი. 1 ხოშიც მე დავამატო ტასაცმელებს, ქუდს, ტუფლებს 2 და 20 ნომრით ყაის ნახეთ ვქსოვთ. 1 მოგხსოვე 2 3 4 5 და 6 ჩავამაგროთ, კალს მოუჭიროთ, გავამაგროთ და პირველივე თვალში შევუყაროთ. აი ასე. პირველივე თვალში 2 თვალი ამოვიყვანოთ. მეორე რიგზე ვართ მეგობრებო. ყველა თვალში 2 თვალი ამოვიყვანოთ. სულ ბოლოში უნდა გამოგვივიდეს 12 თვალი. 3 4 5 6 ყველა თვალში 2 თვალი. 7 8 9 10 11 12 გადავდივართ მესამე რიგზე. მარკერის ჩამაგრება არ დაგავიწყეთ მეგობრებო. პირველ თვალს გვსოვთ ჩვეულებრივად, მეორე თვალში ნამატი. პირველ 1 თვალი, 1 ნამატი. უნდა გავიმეოროთ ეს პროცედურა 6 ჯერ. 1 თვალი, 1 ნამატი, ეს უკვე 3 ჯერ. 1 თვალი, 1 ნამატი, 4 ჯერ. 1 თვალი, 1 ნამატი, 5 ჯერ. და 1 თვალი და 1 ნამატი 6 ჯერ. ბოლოში უნდა დაგვრჩეს 18 თვალი. რკალზე გვაქვს სულ 18 თვალი. გადავდივართ მესამე რიგზე. მე მაღლა დაგიწერთ მეგობრებო, ბევრი დრო რომ არ დავკარგოთ და დიდხანს არ ავწეროთ ვიდეოები. როგორც თავს გვსოვთ, მესამე რიგი მაგალითად 2 თვალი და ნამატი, მეოთხე რიგი 5 თვალი და ნამატი, მეექვსე რიგი მაგალითად 6 თვალი და ნამატი, 9 თვლამდე უნდა ავიყვანოთ ესე. ყოველ რიგში 6 ჯერ უნდა გავიმეოროთ ერთი და იგივე პროცედურა. მე მაღლა ვიდეოში დაგიწერთ და განახებთ. მოგხსოვოთ 9 თვალი და ნამატამდე და შემდეგ გავაგრძელოთ.
მეგობრებო, გავაგრძელოთ ჩვენი შლაპის მოქსოვა. 9 თვალიდან ნამატით დავამთავრეთ. სულ 66 თვალი გამოგვივიდა. მე-12 რიგზე ბლო უნდა მოგხსოვოთ 66. ბლოს გაგახსენებთ უკანა თვალის მოგხსოვა. 66 თვალი ბლო უნდა მოგხსოვოთ. აი ასე უკანა ფრთები მოგხსოვოთ. 66 ბლო მოგხსოვოთ მეგობრებო და გავაგრძელოთ. მოგხსოვოთ 66 თვალი ბლო. ეხლა მე-13 რიგიდან 20 რიგამდე, ანუ 8 რიგი მატებისა და ნაკლებობის გარეშე 66 თვალი მოგხსოვოთ. 8 რიგი უნდა მოგხსოვოთ 66 თვალი. მოგხსოვოთ და შემდეგ გავაგრძელოთ. მეგობრებო, მოგხსოვეთ 8 რიგი 66 თვალი. გადავდივართ 21 რიგზე. 21 რიგზე ფლო უნდა მოგხსოვოთ. ფლო რას ნიშნავს? წინა ფრთები უნდა მოგხსოვოთ. ბლოზე ხო უკანა ფრთებს გხსოვთ. ფლოზე წინა ფრთები უნდა მოგხსოვოთ. აი ასე. წინა ფრთას ავიღეთ და მოგხსოვთ. ეხლა ყველა ფლო თვალებით უნდა მოგხსოვოთ, 5 თვალი მოგხსოვოთ. 2 3 4 5 5 თვალი მოგხსოვეთ. 1 ნამატი. ესეც ფლო უნდა გავაკეთოთ. 1 ნამატი. 5 თვალი მოგხსოვოთ. 1 ნამატი 11 ჯერ, ასე იგი რიგის ბოლომდე უნდა გავიმეოროთ. ერთხელაც გავაკეთოთ. ფლო წინა ფრთით უნდა მოგხსოვოთ მეგობრებო. აი ესე. წინა ფრთით 1 2 3 4 და 5. 5 თვალი მოგხსოვეთ. 1 თვალი ნამატი, ანუ ერთ თვალში 2 თვალი. რიგის ბოლომდე 5 თვალი და ნამატი გხსოვოთ და შემდეგ გავაგრძელოთ. გადავიდეთ 22 რიგზე. უკაცრავად 21 რიგზე მოგხსოვეთ ფლო 5 თვალი და ნამატი 11 ჯერ გავიმეორეთ. სულ გამოგვივიდა 77 თვალი. ეხლა ვართ 22 რიგზე. 22 რიგზე მატებისა და ნაკლებობის გარეშე ჩვეულებრივი თვალები ორივე მხრიდან ვიღებთ ჩვეულებრივად 77 თვალი უნდა მოგხსოვოთ. მეტობისა და ნაკლებობის გარეშე მოგხსოვოთ 77 თვალი და შემდეგ გავაგრძელოთ შემოკარგებო. გადავიდეთ 23 რიგზე. 23 რიგზე 6 თვალი მოგხსოვოთ. 1 2 3 4 5 და 6. მე-7 თვალში ნამატი, ანუ ერთ თვალში 2 თვალი. 6 თვალი და ნამატი რიგის ბოლომდე 11 ჯერ გავიმეოროთ. ერთხელაც გავაკეთოთ. 6 თვალი და ნამატი. 1 2 3 4 5
6 თვალი და ნამატი, ანუ ერთ თვალში 2 თვალი. 11ჯერ გავიმეოროთ ეს პროცედურა. გავაკეთოთ და გავაგრძელოთ შემდეგ. გავაგრძელოთ მეგობრებო, გადავედით 24 რიგზე. 24 რიგზე მატებისა და კლებობის გარეშე 88 თვალი უნდა მოგხსოვოთ. 88 თვალი. მოგხსოვოთ 88 თვალი და გავაგრძელოთ. გაგრძელოთ მეგობრებო, ეხლა ვართ 25 რიგზე. 25 რიგზე 7 თვალი მოგხსოვოთ. 2 3 4 5 6 და 7. 7 თვალი მოგხსოვოთ მერვე თვალში ნამატი. ანუ ერთ თვალში 2 თვალი. ბოლომდე ასე უნდა მოგხსოვოთ 7 თვალი. ერთხელაც გავაკეთოთ 1 2 11ჯერ უნდა გავიმეოროთ ეს პროცედურა. 3 4 5 6 და 7. 7 თვალი მოგხსოვოთ, 1 თვალი ნამატი. ბოლომდე ასე ჩავიდეთ, სულ ბოლოს უნდა დაგვრჩეს 99 თვალი. გადავიდეთ 26 რიგზე. 26 რიგზე მეტობისა და კლებობის გარეშე 99 თვალი მოგხსოვოთ. 99 თვალი. მოგხსოვოთ 99 თვალი და შევხვდეთ. გავაგრძელოთ მეგობრებო, 27 რიგზე ვართ. 27 რიგზე 8 თვალი მოგხსოვოთ. 1 2 3 4 5 6 7 და 8. 8 თვალი მოგხსოვთ მე-9 თვალში ნამატი, ანუ ერთ თვალში 2 თვალი. რიგის ბოლომდე 11ჯერ უნდა გავიმეოროთ 8 თვალი და 1 ნამატი. ერთხელაც გავაკეთოთ 1 2 3 4 5 6 7 და 8. 1 თვალი ნამატი. რიგის ბოლომდე ასე მოგხსოვოთ. სულ ბოლოში უნდა დაგვრჩეს 110 თვალი. გადავიდეთ 22 რიგზე. 22 რიგზე მეტობის და კლებობის გარეშე 110 თვალი უნდა მოგხსოვოთ. 1 2 110 თვალი მოგხსოვოთ და ერთი რიგი დაგვრჩება მოსაქვსოვი და ჩვენი ქუდით მზად არის. მოგხსოვოთ 110 თვალი და შემდეგ გავაგრძელოთ. ბოლო რიგზე ვართ მეგობრებო. ბოლო რიგი სულ ჯეჯე უნდა მოგხსოვთ, ასე იგი გაცურვითი მეთოდია. უყრით თვალში 2 თვალი გვაქვს. პირველი თვალი უკანა თვალში უნდა გამოვაცუროთ. უყრით თვალს, პირველი თვალი მეორე თვალში გამოვაცუროთ. უყრით თვალს, პირველი თვალი მეორეში გამოვაცუროთ. უყრით თვალში, პირველ თვალს მეორე თვალში ვაცურებთ. და ბოლომდე აი ასე უნდა ჩავიდეთ. თვალში უყრით, პირველ თვალს უკანა თვალში უყრით.
თვალს ვიყვანთ, პირველ თვალს უკანა თვალში ვიღებთ და ბოლომდე ასე დავამთავროთ. შემდეგ მეგობრებო, კიკინები რომ მოუგსოვეთ ჩვენ თოჯინას ყვავილები თავის ფოთლებით, ასეთ ორცალ ყვავილის თავისი სამი ფოთლით მოგსოვთ და აქ ლამაზად დავამაგრებთ. მე რაღაც შეკვეთას ვაკეთებ, ჩემ თოჯინას ორიგინალშიც ლენტი აქვს გაკეთებული, კრუჟაო ანუ. და ზედ დავამაგრებ იმას, თუ თქვენც გაქვთ სახლში კრუჟაო, შეგიძლიათ თქვენც გააკეთოთ. ბოლოს შედეგი ნახოთ მერე.